ვარსებობ ჩემთვის და ვჩილო მეგობართან ერთად და მირეკოს კურიერი ვარო ვიღაცა და მომაქა რაღაცაა ამანართიოთ რაღაც და მოკლედ მოვიდა და მოიტანა აი ეს ჰაიგური რომელშიც ერთი 500 ვარდი იქნება ძლიუსავწიოთ ორივე ნახეთ განხელა არ ვიცი ვინ მოიტანა თან მთელი გემრიელობების ის მოიტანა რაღაცა ტკბილობების კავათა ვინ ხარ და რა ხდება ეს რა არის სუცოცხალი ყოველებია და რამდენი ანუ ძლიუსავწიოთ მართლა ნახეთ ისეთია ძალიან დიდი მადლობა ვინც არ უნდა იყოს არანაირი წერილი არაფერი არ გაახლოს თან ესე ვარდის ფოთლებში შენახული სხვადასხვა რაღაცეები მილიარდიც არის ძალიან სასიამოვნოა ეს ყოველივე ღმერთო ძალიან დიდი მადლობა არაფერი არ არის დატოვებული რომ ნახო ვინ არის რა არის გასაოცარია ძალიან დიდი ღმერთო. Он, конечно, даже откуда-нибудь идёт.